მოედანზე უსურვოდ წარმატება ჩვენს გუნდს პირველი მატჩის შედეგის მიუხედავად. დღეს ვართ იმედიანა და ნოდარ სიმსივა ირაკლი ფოფხაძე თქვენთან ერთად აი ამ თამაშზე. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით როგორც ირაკლი ფოფხაძემ წარადგინა და დაიწყო გახსნა ჩვენი პირდაპირი რეპორტაჟი ირაკლი ფოფხაძე ნოდარ სიმსივეს ცენტრის ხასთან, რათა ეგრევე გადავიდეს შეტევაზე. აბა წავიდა სანდრო ალთუნაშვილი, დაიწყო ჩვენი მატჩი და მოდით ნახოთ პირველი შეტევა და ამის შემდეგ გავიაროთ გუნდების შემადგენლობა. ბილატო მამუჩაშვილი, რომელიც დღეს მარჯვენა მცველის პოზიციაზე არის, როტაცია არის, გადაადგილებები და ამაზე ჩვენ მოდი ბარემუცებ ვისაუბროთ. ჩვენს კარში დგას მიხეილ ალავიძე, არის ძირითადში. აბა დავითაშვილი, დაბალი გადაცემა არ ვარგა ეს პასი, თუმცა იქნება კიდევ მცდელობები. აქ რეხვიაშვილი კარგია, ართვა ბურთი მეტოქეს და წავიდა კიდევ ერთი მცდელობა. ალთუნაშვილი მარცხნივ არის აზაროვის ვარიანტი, ბენჟამინ ტეიტი, ეს პასი საბოლოოდ არ გამოვიდა. ისევ ჩვენი სტუმრები, რომლებიც შეეცდებიან ახლა ბურთიანა დაუსვას, თუმცა ისევ რეხვიაშვილი. აბა წავიდა ფამარიონი, მარცხნივ არის ვარიანტი. არ ჩარიმა სტანდარტული მდგომარეობა, იგივე რომელიც სივასპორტთან გაიტანა. Sari, aia cați mohtes. Rogori muhtis momțe mi iknebo da tan strafi goli. Aba Mamuchashvili, romelis și asrulebs aia am jari mas. Velodebit, amorbeni, dartma mohtua. Eto, Sadunashvili, șeizleba, dartma. Carga movida. Ის რა ხსურდა, მაგრამ კუთხური აი ასე. ჯოინო ფლამარიონი არ არის თამაშგარემო მდგომარეობა და კიდევ ერთი კუთხური. კარგი კომბინაცია იყო, კარგი თამაში არაერთი გვინახავს ეროვნულ ნაკრებში. ბოლომდე ბრძოლა, არ უნდა გამოგვეპაროს, არა ვერ დაეწევა მეტოქე გუნდის ფეხბურთელი. თამაში აქ საჭირო, იდეალურად გააკეთა თითქოს, ხო, მეტოქე გუნდის ფეხბურთელმა. ნახეთ სკორაში, რომელიც წინა სეზონში იყო საუკეთესო. ასე დღესაც, აბა აკურადღებით უნდა ვიყოთ. დაბალი გადაცემა, კობახიძე კარგია, კარგია კობახიძე და კარგია ტრიბუნები, რომლებმაც აი ასე ერთიანად გაამხნევეს ჩვენი კაპიტანი. ეს აუცილებელია, ჩვენ ამ თამაშს ფანების გარეშე ვერ მოვიგებთ ვერანაირად. სხვა შემთხვევაში მე-12 მოთამაშე არის ძალიან კარგი სიტყვა და კარგია ეს პოზიცია. მეკვესკირს დასარტყმელად, უბრალოდ კარგია, რომ ნიკას არ გამოუვიდა ისეთი დარტყმა, როგორიც სურდა. მოკლედ მე-12 წუთი ჩვენი მატჩის, ჯერჯევიძის დუბლი 2, ეს ჯარი მავნახოთ, დარტყმა გადაცდა. გადარიგში ალაუძის დუბლი 2 დღეს არის 16 წლის მათე თურმანიძე. აბა ვნახოთ მარჯვენა ფრთა გადაცემა, არეულობა, შემდეგ გრძელდება ისევ იერიში მამუჩაშვილი მარჯვენა ფრთაზე. ამოიწია ვაწაძემ, მის წინააღმდეგ ერთი ფეხბურთელი აკლა ვაწაძე. ოკან პასი, შეიძლება რბილი გადაცემა, იდეალური იყო თითქოს ეს ყველაფერი. აბა ვნახოთ დავითაშვილი, არა პასი აღარ გამოვა. შატკა სწორედ გუნდის კაპიტანი, კარგი გარღვევა და ყლა გადარჩა ლეხი. ამ მომენტში რა კარგი დარტყმა იყო, რა კარგი გარღვევა, რომელიც დამთავრდა ამ წვავე დარტყმით. კიდევ ერთი შანსი და კუთხური ამჯერად ჩავაცვით ამ კუთხურს მარცხნიდან. რადინი ძლიერი დარტყმა, რომელიც მოიგერია მეკარე. ახლო კუთხე იყო და არ გაჭირვებია, მაგრამ კარგია. მომენტად ნამდვილად ღირდა. აბა ნახოთ მარცხენა ფრთა ჩაწოდება საჯარიმოში, საჰაერო ორთაბრძოლა, გამოიტანეს ბურთი, გარეულობა, ამით უნდა ვისარგებლოთ. აი ესე კარგია, გამოვარდა. აბა არა, გამოიტანა, კარგია რეხვიაშვილი. როგორ მწვავდება, როგორც კი საჯარიმოს ნებისმიერი ფრთიდან მარცხენა იქნება თუ მარჯვენა, შენ როგორც აღნიშნე, ხო, ეს ათლეტური აღნაგობა და ფიზმომზადება რაც აქვს, აი დააკვირდი განმეორებით. ხო, ჟოა ამარალი კარგი იყო, რომელმაც აქ ეს გამჭოლი გადაცემა თავისთვის გაიგდო და მერე სადა გამწვავება, თუმცა რეხვიაშვილმა პოზიციურად კარგად ითამაშა ამ მომენტში. კიდევ ერთი კუთხური ნიკა კვეკვესკირი ჩასვლის აი ამ სტანდარტულს მარცხენა ფლანგიდან. ნიკა კვეკვესკირი გამაყრუებელის ტვენის თანხლებით, მისთვის უჩვეულოა ეს ყველაფერი, გასაგებია, მაგრამ მასაც კარგად ესმის, რომ ის მეტოქეა. ხო, რა ხდება აქ?
Situația se efectuare mocmete bai cotavi dan da eclat concentrevis. Concentrava tu gamogui va Irakli. David Tashvili marchena pase. Cardia David Tashvili. Sami Samse. Shemde capo nakot. David Tashvili shoutzia. Klamanuri tetspa. Neto. Arkapovita karaperi. Ra momenti gaushva heli dan Jovino Flamarionma. Inuale gargoeva Zuriko David Tashvilis romelits. Si. Ra shansi ver gamo. Ai kidala skhel gangaurebi. Ise cargatii araic, Davita Shulma, rat scoam, tavarman sorcnel, ma lehki sa arvat excursia zeo. Aia kiko excursia ze struliat lehki. Da, acordit, da, cargatii ara. Es, ce sac de bine. Copt, inuale momente ca ușa Helidan Jovino Flamariona. Ra șansi, Davita Shulli, ho, ce sa niște. Inuale tamași, da, mere, genial. Davita Shulli, ce e zeba, unde da, arca, da, arca. Da, gargam uita, da, guiana, acla e tip de loba ce e zeba. Sore, chatka, iko, zahalia, ma certificatis. Am odcuieba ise centrul și gata cema Radini mamuciam cea irbinar Bili gata cema Argamovita șemdec brzola Da Jarima Sami Arian ucue, ce însă Jarimo si ahlove Sa curat că vitamășia, bravo Bravo Kobachidze, Kargi Am epizod și metoche sa arbista Țința spui sa șualeba, Kargia Eșcu la periunda gagzel de sac Eșcu arat cu Ianirac Liazarovi Șemoiția, Dartha Ac იქნება კიდევ ერთი კუთხური მსუბუა ეს მომენტი, კარგია მამუჩაშვილი შემდეგ კარგად ვიბრძოლეთ და კონტრიერშიც შანსი ფლამარიონი არის ვარიანტი, აბა შეიძლება გაცემის გაკეთება დავითაშვილი ორკაცში მიიღო ეს ბურთი და ცდილობს შეტევის დაწყებას დაბალი გადაცემა მარჯვენა მხარეს მამუჩაშვილი შეიძლება სიტუაციის დამწვავება აბა მამუჩაშვილი აბა რას მოიფიქრებს დავითაშვილი კარგია თუმცა დაიკარგა გასაგებია რასაც აპირებს და ხოის დატრიალება როგორც იცის ხოლმე დავითაშვილმა მაგრამ ამ შემთხვევაში ცემა კვეკეს კირი შორი მანძილიდან და კარ დაარტყავს მარჯვენა ფთაზე გააკეთა პასი ტეიდი ბრავო გამოიტანა კარგია ბენჟამინ ტეიდი რომელმაც პოზიციურად აქ ზუსტად ითამაშა რეხვიაშვილი წინკეთება გადაცემა შატკა თამაშობს ამბურცე შემდეგ ჯოელ პერეირა კარგი ვარ ნაზაროვისგან და კონტრიერშის კიდევ ერთი შანსი ბენჟამინ ტეიდი აქ ერთი შეხები თამაში ხომარ ჯობდა დრო დავკარგეთ და მერე ბურთი ჯობ გუნდის კაპიტანმა აი ნახოთ განმეორებით აი ეს იერიში აი ეს ეპიზოდი ნაი კობახიძის ვარდნა კარგი იყო სუფთად გამოვიდა აქედან კობახი მატჩის შემდეგ დავველოდოთ მეორე ტაიმს და მერე ვისაუბროთ უკვე აი ამ შეხვედრას დროებით ამოს მხარეს რადის შეეძლო გოლის გატანა და კიდე უფრო კარგი შანსი ჰქონდა ჯოვინო ფლამარიონს რომელსაც დავითაშვილის ბრწყინვალე გარღვევის შემდეგ მართებდა ანგარიშის გახსნა თუმცა არ გამოვიდა ეს ამბავი და 0-0 იწყება მეორე ტაიმიც თამაში საჭირო აი ასეთი კონჩეტებები არის ძალიან სახიფათო ბრავო რეხვიაშვილის შემდეგ კობახიძე რომელმაც აქეთ უმისამართოდ გადა ეპიზოდი არო და დამარტყმევინოთ სახიფათო ვარდნა იყო თავიდან ტეიდის მხრიდან აქ გავიდა ეს პასი გამოვიდა ალავიძე ბრავო მეკარეს კარგი იყო ალავიძე ბრავო ალავიძე მართლაც შესანიშნავად ითამაშა სუფთად ხელებით წინვალედ გააკეთა ყველაფერი და შეაჩერა ჟოელ პერეირას ძალიან წვავე გარღვევა სტრაფი შეტევის განხორციელება შეიძლება თუმცა ო ასაროვი და კიდევ ერთი ექსკურსიათ მძღოლი ამასობაში აბა ნახოთ წინ ვაწაძე მისი გამოცდილება საჭირო ვაწაძის პასი არ გავიდა სამაგიერად რიკოშეტი და ფლამარიონი ბოლომდე ერთს უნდა დაეხმარათ უნდა დაეხმაროთ მამუჩა უკან რადინი შეიძლება დარტყმა არ გამოვიდა არ გამოვიდა რომელმაც მეორე მცდელობა აქ განმეორებით გვიჩვენებენ იმ ეპიზოდს ფეხბურთელები მიიჩნევთ რომ იყო რა კარგია ალავიძე აო ძალიან კარგი იყო ალავიძე რომელზეც არაერთხელ ვისაუბრეთ ხო პირველ ნახევარში საოცარი ზუსტი პასები ალავიძის მხრიდან ერთი არაზუსტი პასი არ გაუკეთები ალავიძეს მისი გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია აი ახლა ბათუმის დინამოსთვის აი განმეორებით ხედავთ ახლა ამ ეპიზოდს როგორ კარგად ცდილობდა ბურთის დამუშავებას ვაწაძე შემდეგ უკვე აღარაფერი არ გამოვიდა კობახიძე კარგით გადავერთეთ შემდეგი იერიშის მოლოდინში ფლამარიონი ვერ მიიღო ბურთხადებელი დარტმა გამოუვიდა ტეიც ამ კარგი იყო ფლამარიონი როგორ მიუგორა რა ბურთი ტეიც და შემდეგ უკვე დარტყმა არასუსტი გამოვიდა პრეს ტედი ამასობაში ამავნახოთ ხიფათი მარჯვენა ფთაზე არ გამოვიდა შეიძლება გამოვიდეს აი ეს კონტრშეტევა კობახიძე უკვე ჩავიდა მარჯვენა ფთაზე გააკეთა პასი აქ ითხოვენ გულშემატკივრები რომ ბურთი გადააგდოს თუმცა ყველაფერი რიგზია
Marcin Apta, oi, metokis na hewarzei, o, ce-i pe murteli? Seba, galam, ceva, tunda, tunda, argamavida, argamavida, slieri, dar cum? Ideea vorbi că argi șansi romani. Argi gasen, dar ce gauris momente. Am o ucenit, tamașop, samburce, și miceki, dar ahteba, dar cum garidam, dar cum garidam, moment ide și acto. Azarovis gata se mada, vat, azis, inu ale tauri, dar cum. Rogorit, hodar, azaroma, rogor, carga, dai naha, bravo. Head out, episod, rogor, moirgo, expoziția, rogor, moirgo, esburtida, uzato tauri, dar cum. Forwardis goli Irakli, ara, zustat, rogor kargat saikit, hada, shiagdo, shiagdo, iseti goli romeli ciko sajero, aia mkhoela pristis, bravo, esami, psikologi uri seans. Atunashvili, ide vertim steloba, shato deba, zalian kargia, datsua shiamshem tkhevashi. Rebosho Dara, dar erti shansi, abonamucha, tapali chato deba. Dar gamovida, ho, ai ahla, altfeleba situații, cam s-o aveba, mamucia și ulze, gada se magica urma, migo, esa, bucă, sau tot, uthuri, un... Teidi, romel mat, moiko, sahai rortab, zola magre mariko, zusti, mismier, dart, nuli, mecare, grup, coromelic, arch, carops, n-am istuistit te old sam saus, mișmeloba, zalian didi, da, ese, temporit, pis, dacă deba stilop, sahai rortab, zola, bravo, bravo, azarov, iar arogor moiko. Sahai Rortabzola, maze magali iho gacilebit. Georgi Pantsulaia, romeli chemova. Ramdeni dro gauchta ara mas. Georgi zalian nichieria da gvaxsos chven. Igive gasul sezonshi rogor kargat itamasha Eurotasebze. Amis mer shegdebuli burtits qelas kargat axsaus amasobashi. Stumarta Ierishi quratghebit, quratghebit tamashia saqiro. Ertit erti ayase miuetsi sashualeba dartqmis. Da, ცვლილებაზე გამოსულმა ფეხბურთელმა ალან შერვინსკიმ გაათანაბრა ანგარიში. ერთით-ერთი. Ახლა განმეორებით გამოჩნდება კიდევ ერთხელ ჩვენ ვისაუბრეთ პირველ ნახევარშიც. Მათი ძლიერი მხარე ხო შორი მანძილიდან ზუსტი. ზუსტი და პირველ შეხვედრაშიც ორი გოლი ზუსტად გაგვიტანეს საჯარიმოს გარედან ესეც მესამე. მანძილი დაახლოებით იგივე იყო რაც პირველ შეხვედრაში. Da, vă spuneți, sruliat, tau suplat, sruliat, martivat, aia se, Cervinski, Tartha, Dabal Kutheshi, da, Ertiterti. Rehuiașvili, X secundi. Odhmocta, meothec, uce, argi șansi, conda, magram, gigaurs, slieri, ez dartma, argamo, uita. Ibatono, sada, unda, e sada, magram. Sabolod, mecaris. Advili se, e princip și e slab, ida, argas, e robia, burtelo, bara, gata, semac. Era șețmatit. Asta e tmetul că zgata sema, argamo, uita, argi, tamași, dațu, și pingot, izgane, jari, ma, acoba, hice, sarcia, metoche, da, burti, bolonii. Atunci dați gata, cum istui, zac, dartma, la uite, urțigeri, e punța, argamo, uita. Atunci mi stingam, am chide orice, cu atunci da, gata, e bine. Șefa, șemo, fac, uite, schiri, da, am și dăți. Tana, bumbele, spirul, vrexi. Am ce suma ta uidam barati miigo da mire gam tlaunda es epizodi. Esper Castro mas da imsa khura gamut. O, baton, baton is tikhisti da, gnesi mi tamashi, alian khesh tamashi. O, mamuchashvilisgan. Castro mi vagiarot ro martalia as tamashi ar sheizleba, mamuchashoma. Taimita metoke da gudvasi gidokarti ro gata. Kho, nervebi Leva, Benjamin Teiti, bolo șansi, pasia saciro, es zalian daguianebuli, zalian daguianebuli, da, da, tavra tamashi, sacma, erti terti, mate, vața, zis, goli, tvatu, mistinamo, igebda, tuca, gata, na presangari, ciuel, mas, umbret, ma, cervinski, agazina, zona, soroba, da, ori, ma, ciuel, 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 ciuel,